დილა მშვიდობის და დილა ბედნიერების, ჩემო კარგებო. მოგესალმებით თითოეულ თქვენგანს და მე გიწერთ დაპირებულ დღის არკანს. მაშ ასე ვნახოთ, როგორ ჩაივლის თქვენი დღე და როგორი იქნება თქვენი დღის ენერგიები. ნახოთ თქვენი დღე როგორი იქნება. თვარე. თქვენი ქვეცნობიერის გააქტიურება მოგიწევთ, მეგობრებო. დავკვირდით თქვენ სიზმრებს, გაანალიზეთ. შეიძლება ცოტა გაურკვეველი იყოს რაღაცეები თქვენს რეალობაში და მთვარე ის არკანია, რომელიც რამოდენიმე დღეც კი შეიძლება ეს ენერგიები გაყვეთ თქვენ. დაუკვირდით თქვენს ქვეცნობიერს. შეიძლება თქვენთვის გაუცნობიერებელი რაღაცეები დღეს გააცნობიეროთ და საკმაოდ ღრმა ანალიზი მოგიწევთ ალბათ არსებულ რეალობაში. რას ეხება? მოდი ვნახოთ თვარე. ზოგიერთი თქვენგანის შემთხვევაში აი ეს გულის ტკენა, აი ეს გაურკვეველი სიტუაცია, რაც ეხება მამაკაცს, შეიძლება თქვენს ქვეცნობიერში მოხდეს აი ამის გაანალიზება, რომელიც ცოტა არ იყოს გულს გატკენთ, რაღაც თქვენი რეალობას შეცვლით, თქვენი ქვეცნობიერი მიგახვედრებთ არსებულ რეალობას, რაც არ იქნება თქვენთვის სასიამოვნო. გამოხვალთ აი იმ ბურუსიდან, ბუნდოვანი სიტუაციიდან, რომელსაც შეიძლება ვინმე მამაკაცი გიქმნიდათ და ცოტა იმედგაცრუებას იგრძნობთ. მაგრამ ეს იქნება ისეთი იმედგაცრუება, რომელიც თქვენს რეალობაში შემოიტანს სინათლეს და გამოგიყვანთ აი იმ სტაგნაციიდან, სადაც ხართ. რჩევა მინდა ვკითხო ტაროს თქვენთვის. რჩევა რა იქნება? თქვენთვის რჩევა. მსუბუქად შეხედეთ აი ამ ყველაფერს და მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თქვენ უნდა იყოთ ბედნიერი და ყველაფერი დაძლევადია. თქვენ გაქვთ იმის პოტენციალი, სიძლიერე, რომ მიიღოთ გადაწყვეტილება. ზოგიერთი თქვენგანი შეიძლება შეხვდეს მეგობრებს, შეიძლება გეწიოთ მეგობარი, ან გახვიდეთ მეგობრების წრეში, სადაც შემოვა თქვენში ის სილაღე და ბედნიერება, რასაც იმსახურებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან. მე კი დაგელოდებით კომენტარებში დღის ბოლოს მომწერეთ, როგორი დღე გქონდათ. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. გემშვიდობებით, დროებით მომავალ გაშლამდე.